ბაჩომ მოგვიტანა ჩვენ თავის ფოტოები. კი, მოგვიტანა ფოტოები, მე ჩვენ ეს ფოტოები მონიტორში შევტენეთ. ხო, ანუ მონიტორში სხვანაირად როგორ უნდა, ხო, მეთანხმები? და მოდი ახლა ერთად ვნახოთ შენი ბავშვობის, ხო, ძალიან კარგია რომ ესეთი შენი მეგობარი მოდის და დავაცვალიერო შენი ფოტოალბომი. კი ბატონო. და ვნახოთ თუ როგორ მოხვედი აი ამ მსუქან ცხოვრებამდე. კი ბატონო. გაუშვათ ბაჩოს ფოტოკოლაჟი. აი, შეხედეთ. შეხედეთ, აი ეს არის ბაჩო, მეგობრებო. რამდენი თვის ხარ აქ? რა ვიცი, ალბათ 3. 3 თვის უკვე ამხელა იყავი? ხო და შე რო თქვი რომ მოვიდა აქამდე, ამ წონამდეო არ მოსულა, როთა ასე დამიწყია მე. კი ბატონო, შემდეგი ვნახოთ. აი ეს ფოტო ძალიან მიყვარს ბაჩოსი. ის შენი ძმაა, ხო? კი. მანქანაში. მაშინ ასეთი მანქანებით დადიოდით. ესე იგი რა ხდება, შეხედე? მეგობრებო, ნახეთ, უკან ნახევარი ქალაქი დანგრეულია. ხეები გადააჭრილი და გადამწვარია. თვითონ ბაჩოს რანაირი ჯემპრი აცვია და ბავშვი მაინც ბედნიერია. შემდეგი ფოტო ვნახოთ. აი, ეს მიყვარს ეს ფოტო. აქ იცი ვის გავხარ? გუდა გუდა, თოვლის გუნდა, ხანწი მავარ ხალაც გუნდა, ჰა? ხო, რატო? ე კარგი ვარიანტია, ტრაგს გავარ შეხედე. წინ ესეთი დუდუ. ეხლა ხო კარგ ფორმაში ვარ, ნახე რა ფორმაში ვარ, ოთა. ხედავ. შემდეგი ფოტო ვნახოთ. აი აქ ცეკვავ, ხო? კი. და მელოდია რა არის, აი ეს მაინტერესებს რა. მე რატომღაც მგონია რომ გაპატიებ შეცდომებს, რაც გაპატიებ არა? არა, არა მგონია რა, ნუ ეს ის პერიოდია. აბა სექსი მაზაფაკა არა? ანეგ. ხო. ან კიდე ისა რა. ალბათ უფრო ის სახე რა. სახე. და ლამაზი დღია, ჰეა, ჰეა, ოცნებების დღია, ესეთი პერიოდია ალბათ. ნახე შეხედე როგორ. კი ბატონო, შემდეგი. ეს ძალიან მაგარი ფოტოა, ეს მიყვარს. აი ჩემი ბაჩო, შეხედეთ ხალხო, ბენდენა. მზის სათვალე, ჯინსი შორტი და რენო მასკვიჩი რა. იცი სად არის ოთარ ეს გადაღებული? სად? ხაშურში. ხაშურ. შემდეგი. ხო, ბაჭო, ახლა აქ იმედია ეს ყანწებიც არიელი იყო, ხო? კი, რა თქმა უნდა, ოთარ, ამ ამასაკში ყანწებით ნამდვილად არ ვსვამდი. ძირითადად ფიალები რა. ფიალები. ხო, ეს ძალიან კარგი ფოტოა. აი აქ ბაჩო არის ბედნიერი. ეს ფოტო შორის შენი გოგოები არიან, ხო? კი. შენ სამი ვაშკაცი გყავს სულ, ხო? კი. თეკლა, ქეთევანი და ნინუცა. სამი ვაშკაცის მამაა ბაჩო. და აი ამ ფოტოზე ნინუცა არ არის ჯერ დაბადებული. არა. ბავშვებთან ერთად სეირნობს და ბაჩო არის ძალიან ბედნიერი, ხალხო, იმიტომ რომ ფოტოზე მასზე მსუქანი გამოჩნდა ვიღაცა ბომბორა ზემოთ, ნახეთ? აი, შეხედე, შენც კაი სნობი ხარ, რა სნობილ ადამიანებთან დაიწყე, ხო, ფოტოების გადაღება. აა, სათხდება ეს. მე ვარ სნობი თუ შენი მეგობარი? სახელს და გვარცა თავასახე.